Am studiat în Martoni, Harvard, sura mudeni mi-a tăiat și dar sunt de vitim tot ce înțeleg. Tres, stumbra taris. Bine. Să mă știi rost, asta că de bani, de mine, care mă scăm spune leric, leșionie, de dimat, lova, mă putea nebiști, mă gustă, nu da, mă gustă, nu va acți lepte am temas, aristore scoplane de presiți, să scle, stumbra ben tu ora, scoplane de lepi, de dami ceas, da, tu stumbra ben ram mizezit, mă gustă, es, kit hoac, asta vreau eu pasu cu Odit ganui așa, chips deși să pămisi at. Cristalien să interesează sau bari gălul de bătăi. Ok, mogle terec. Pirol deși mă interesează că în organizație și am dinet xiria zarebi, îmi se întâmplă xiria bitorum la gata, xteba paranormaluri măulene da, așa xirit ce mod zarebi dar așa xirit kikau xirit de bine da mene bitcoin. Celita ci da axlobit, chem sirebuli am înnaclebat. Axlobit eti oțios da ati chet opine ba, chem spadas cu noi. Celita ci. Orice aris tot activuri perioadi, mulțumim tuhvam, da ușor. Cine asta? Ați cataclisme, scarpeul, san socialul, răgat să aleu, spăși tot activ, imate psihomes, eurat. Echla ga activuri bulie, hop activ. Echla tot ai buluhan, tot am imat, dar n-am, am is apuzul de arim, n-a xaut tot a xanșir. Am răgat să, cine asta? Urcians gznoben, an, ce întâmplă lui, să zugadoi băși, an gare mușidu. Ai adresat chiar tu mai cu un mas Umar Magnish, n-ar o galgu a ulip eriodiari ramdeni metzlian, iar da amishem de gacti urde bine uprat, cu atot chmut zati ant lepsi bolosorot sa shedare bitacti urat cam odiod din contact zeta, e cu am asalt delio, e suara udir ramdeni de metzlian. Chmut zati ant lepsi bizdasat eshi o bumi am mulene bis. Arse observ, este musa zreba, are cicluri, gacti ureba, e sari urmutliani, atliani, otmutliani, magram, sakmi mașiroti, Otmuzat, iar nimic de asta și vii, avit slujbe, bistin, formația ei slujbe, da, ce vedeți, azi gada, voi slujbe, da, menta, ola perit slujbe, da, am didit slujbe, bistic, sașina, oare, ola pe bistic, da, ușor, igbe bune, gada, clit, bistin, este ola perit, gada, activ, revul, este mult mai nebim, din gada, activ, revul, treci, da, hlobit, erti, am mai ce, am mai lici, cu revul, am mult mai nebim, tot metidan, nu, scada, mi-am de modul de tabi și tobi nebim. Martali a fi o didi națiile dagrovili, da, ușor, ținat lepsi nanahi, a fost mulun ebis, magram, o, ai didi națiile, o, im, hom, din dinare mulun ebis, magram. Ai, teli s-a gătit toți maștabi, ce, icole, paranormalul mulun ebis, cu tebi, adami, ebis, da, sulam prostă și harda, zie ba și harda. Acolo zice, este, mă rog, am nici nu lovani mulun, da, este momentul, da, acolo zice, acolo zice, s-a interesat, am bolo perioadă și ce intuis racopilă. Bolo perioadă, ai o scoadă, scoadă contacte, romelic se vogea hepsi mi-mi din arep, s-a nu ahlo contacte, video arcuat. Am sau bari, ca ima zero, am culeva și tu arari gamu opili, martu erti, martu leba, romelic, da, ușor. E heba, am anuma, am stat, da, șalep și uțul planetele, sco. A care im din eseki halki modi scoadă, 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 obine, vit, macioris. Aris se susare totul, este ucnauri, dacă au și rebuli suleptan, dacă au și rebuli regat gamut, scade beptan. Aranul ma urma ulena, ca să vedem. Aha, da, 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 să aș fi dat o gamă, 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 să aș fi Teli ojachi, o terorizare bolii, da, ușor teli sopeli cara ulobda, im zgâos moule nebs. Azi de unde am de metalistini, o terorizare sami metalistini, o sami greleși, im zgâos imoule nebik. Teli im dașa chleba, da plus am de metalistopeli chedaudă, iar chedaudă germ grznobda, răgat zegaule nas, cu ei bisrola să, anu răgat zălăși modiu da contactchi. Da, mici colegi, tu îți trebuie lebi, mi-ți dai înăhes, răgat arse bat, magali, răgat brugali tavit. Titlul lui Romemac,
რა მეთოდებით, რა ხელსაწყოებით, რითი იკვლევთ ხოლმე? ჩვენ რითი ადგენთ უთხუარობას ამა თუ იმ ფაქტის? უთხუარობას რა, პირველ რიგში რო თვითონ გვაქვს ბაზა დაგროვებული უკვე ამ გამოცდილება, ათასობით კონტაქტი და მათი ისტორია, ანუ რაღაც დეტალიზაცია გვაქვს, რომ ვიცით დაახლოებით რა შეიძლება რა იყოს, ან როგორი ჯაჭვით განვითარდეს, ეს ერთი. Მეორე ის, რომ თვითონ ადამიანი როცა მოდის მას აქ ესახლო კონტაქტი, იქ შეუიარაღებული თვალითაც ჩანს, რამდენად შეშინებული ან რამდენად არეულია მათ ოჯახში სიტუაცია, ამ გაურკვევლობის გამო, რასაც ისინი შეხვდნენ, ხედავენ ან ვერ ხედავენ და გრძნობენ რაღაც მოვლენას ან ოჯახის წევრ რომელი. Და მე კიდე ერთ-ერთი მეთოდია ეს ბიოლოკაციის მეთოდი, რასაც ვიყენებთ ხოლმე, რომ დავადგინოთ რამდენად რეალურად, ანუ გაეზარდა ენერგია ამ ადამიანს, არ გაეზარდა როგორ წესი კონტაქტის დროს ხდება ის, რომ ადამიანს ეზდება აურა, ბევრი, ესე იგი დაახლოებით თუ აქვს ადამიანს დაუშვათ საშუალოდ 2-3 მეტრი აურა, ამას ეზდება დაუშვათ, შეიძლება 15-20 მეტრიც იყოს ერთ მიმართულებით. ანუ ამ ხელოცულება. ოცულება არა მარტო ველში ენერგეტიკაში ადამიანის, არამედ ხდება ხოლმე გაჯანსაღება ადამიანის, ხდება რაღაცა ნიჭის გაღვიძება ადამიანში. არის ხოლმე ბევრი რაღაც აურის სიგრძე მეტყველებს იმაზე რამდენად გახსნილია. ხო, ანუ რაღაცა მოხდა მის ცხოვრებაში, რამაც რაღაცამ გაზარდა და რაღაც უნარი შეზინა, ასე ანუ ეს ვთქვათ ერთ-ერთი დამამტკიცებელი შეიძლება იყოს, რომ რაღაც რეალურად მოხდა. ძირითადად მაინც იმ ბაზას ვეყნობთ, რომელიც გვაქვს გამოცდილებას ელემენტად. რა და როგორ გამოკითხავს, მე ეს ხდება ხოლმე ის, რომ იმაში რომ ეს დინამიკაში ვსწავლთ ამ ხალხთან ურთიერთობა გვაქვს და ეს არ არის ხანმოკლე მოვლენა არის, მაგრამ შემთხვევითი მოვლენა არ არის და არ ხდება, აი ერთჯერადი არ არის ხოლმე. ხდება ისე, რომ კარგად რომ გამოკითხავ, აღმოჩნდება, რომ ცხოვრების განმავლობაში მას ჰქონდა მსგავსი მოვლენები. თუმცა შეიძლება არ აქცევდა ის. მაგრამ საერთოდ არ აქცევდა ყურადღებას. აქ უკვე იმ მოვლენამ ძაფრად გამოიჭირა თავი და აი ისე გამოდის, რომ თქვენ სულ არ ვიცი როგორ ვუწოდო ამ უცხო პლანეტელების ყალზე დადიხარ, თუ შეიძლება რომ ესე თქოს და თქვენთან არ ყოფილა ხო ესეთი შემთხვევა? აა, თქვენთან ესეთი ახლო კონტაქტი არ ყოფილა ხო? ოჯახის გამოცდილება გქონთ ამა თქვენის პარანორმალ მოვლენებს იქ? უბრალოდ როცა რომ მიდიხართ იმ ადგილზე სადაც ხდება კონტაქტი, როცა აი წავე კონტაქტი ეტრო, ან როგორც წესი ადამიანები მე ამ ეჩვევიან ამ ურთიერთობას, ან დაუშვათ წყდება ეს ურთიერთობა, ან გრძელდება, ეს ხალხი სწავლობს დაუშვათ ჩემი დახმარებით როგორ უნდა იცხოვრონ ამასთან ერთად, რაღაც მიმართულებას ვაძლევთ ამ კონტაქტს და უკვე ჩვეულებრივი ცხოვრება იწყება ამ ადამიანებში, მართალია შეცვლილი სახეცვლილი, მაგრამ და საქმე იმაში, როცა მიდიხართ მსგავსი კონტაქტის შესასწავლად, თქვენ თვითონ მეგრძნობთ ზემოქმედებას გარკვეულს. არა მარტო თქვენ დაუშვათ რომ ეს იკვლევთ, არამედ იყო შემთხვევები, როცა ოპერატორი მიყვავდა და ამ ოპერატორს ცხრიდან სისხლი წამოსვლა, როცა დაუშვათ ახალი ესე იგი პირველად როცა ხდებოდა იმ ზეგავლენის ქვეშ, რომელიც იმ ადგილზეა კონკრეტულზე, იქ არა მარტო ადამიანები დაუშვათ რომ ამ პულსი უჩქარდებოდა და რაღაცნაირად თვლა ეცდებოდა, არამედ თვითონ ტექნიკას კი გძნობდა, იყო შემთხვევები რომ კამერაც გაფუჭებული ან რამდენიმეჯერ კინოაპარატი, კინოლენტით ფოტოაპარატი, რომელშიც სრული მექანიკა იყო, ესეც ფუჭდებოდა იმ ადგილზე და ანუ ადამიანების და საგნების გზნობები გარკვეულ ზეგავლენას. მით უმეტეს ისეთ ადგილზე, სადაც ხდება ეგრეთ წოდებული ხომალდების და ფრინავთებში, სადაც ვეძახით, ხო? იმის დაждდომის ადგილებში, ესე როგორც ტექნიკა, ესევე ადამიანები გზნობენ. არიან ადამიანები, რომლებიც მკვლევარები, რომლებიც იკვლევენ რადიო ესე თქვათ ალღების ზემო საშუალებით, ანუ რადიო ხმაურის, ესე იგი ხმაურს ეს ამოწმებენ და როცა სადაც არის დაждდომის ადგილი, იქ გარკვეული ცვლილებაა ხოლმე და იქ უკვე თვითონ საგან ისეთ აპარატის კი აღიქვავს და უშოთ რადიო აღიქვავს ის მსგავსი ადგილების ზემოქმედებას. და რა მისი ჩამოდია უცხო პლანეტელებზე? არის სხვადასხვა. ბევრი რაღაც ცნობილი ფაქტია, ხო? ბევრი გაგვიგია. აი თუნდაც ვიდეოები არსებობს ამ ფრინავით ეფექტის. ეს ვიდეოები ზოგადად რამდენად სარწმუნოა? არსებობს, რომ ეს იყო რეალური სახელმწიფოს მხრიდან გაკეთებული, რომ რაღაცა თემა შემოეგდოთ ხალხში მეორე მსოფლიო ომამდე, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ და ასე შემდეგ. კარგი მოსაზრება. კარგი იქნებოდა, რომ სახელმწიფოს მხრიდან ყოფილიყო, რადგანაც ბაში მიგვექნებოდა იმედი, რომ ჩვენ ტექნიკურად განვითარებულები ვართ, მაგრამ ეს მოვლენები როგორც ჩანს ისტორიულად კაცობრიობას მოყვება დასაბამიდან
Da, ხდება ის რომ რაღაც მეტად განვითარებული ცივილიზაციებია, როგორც ჩანს, რადგან სხვადასხვანაირ ტიპებს აღწერენ თვითონ არსებების თითხილველები და ესენი ისტორიის განმავლობაში ნანა მოყვებიან თავს იჩენენ უკვე ბოლო საუკუნეში ჩვენ როცა გაგვიჩნდა ამბიცია, ჩვენ ტექნიკა გვაგაძლიერი, ესე თქვა და კოსმოსში გავფრინდით და ასე. Მაინც იმ ხელა განსხვავება თუნდაც ჩვენი კოსმოსური ხომალდების ფრენაში, სისტრაფეში, ტრაექტორიაში ფრენის და იმათ გამოჩენაში, აი მაგალითად აი ბევრ შემთხვევაში აღწერენ რომ ნათი რაღაც ხეული მოფრინავდა მაღალი სიჩქარით, ახლობებით და 90 კილომეტრი წამში სიჩქარით და უწებ ის შეიცვალა ტრაექტორია ფრენის 90 გრადუსიდან უკან დაბრუნდა. ხო, ეს მიწიერი ტექნიკა იყოს, იქ ვერაფერი ვერ გადარჩებოდა ცოცხალი, რადგანაც იგი გაატვირთვები იქნებოდა, რომელიც დაშლიდა ორგანიზმის მოლეკულებად. ხო, ანუ საუბარი იმაზეა, რომ ისინი მეტად განვითარებულები არიან. არის ესეთი მეორე მოსაზრება, რომ ისინი თანამშრომლობენ რომელიღაც სახელმწიფოსთან, რაც არ შეიძლება იყოს მეტად სარწმუნო, რადგანაც 80-იანი წლების ბოლოს უკვე როცა ინგრეოდა საბჭოთა კავშირი, მაშინ იყო აქტივიზაცია მსგავსი მოვლენების და მაშინდელი ბესოურები საბჭოთა კავშირის და ნაწილი ფიქრობდნენ, რომ არ არის გამორიცხული, ესენი იყვნენ დაკავშირებული ამერიკის დაზვერვასთან. Ну, ай, ცოტა ხნის წინ გავრცელდა ერთი ინტერვიუ სოფო შევარდნაძე ამერიკის არა, კანადის თავდაცვის ყოფილ მინისტრთან იყო ეს ინტერვიუ, რომლის კადრებიც გვაქვს ჩვენ მომზადებული, სადაც აღნიშნა ამ ადამიანმა, რომ უცხო პლანეტელები ცხოვრობენ ჩვეულებრივად დედამიწაზე, ოღონდ ისე რომ ჩვენ ვერ ვამჩნევთ. მაკო გამოტყდი. Მე ხო, მაღალი მგვალი თავით გავართ უნდა. ხო, ესეთი მოსაზრება რამდენად მისაღები არ ვიცი. როცა აქტიურ პერიოდის დროს 90-იანების დასაწყისში, როცა მოხდა რამდენიმე კონტაქტი, ახლო ქართველები იყო რამდენიმე ადამიანი, რომელიც რომელსაც გაუჩაუტარდა ბევრი ოპერაცია არაბიციერი ტექნიკით. მათთან იყო ხშირი კონტაქტი და იყო რამდენიმე შემთხვევა, როცა აიყვანეს ადამიანი და წაიყვანეს სხვა პლანეტაზე, აჩვენეს, ჩამოიყვანეს, ანუ ხშირი კონტაქტი. ესეთ ადამიანები აღწერდნენ, რომ წაყვანა მოხდა მათი ჩვეულებრივი მანქანით. ჩვეულებრივი მანქანით, როგორც ადგილამდე, სადაც იყო ხომალდი ამ პლანეტების. ჩვეულებრივი გარეგნობის ადამიანები შეხვდნენ მას, აიყვანეს. იყო ერთი შემთხვევა, რომ როცა აღწერდა, რომ ეს ადამიანი ჩვენ ვიჯექით უკანო მანქანაში, ეს არის 97 თუ 98 წელი ესე დაახლოებით, გვერდზე მეждდაო ეს უცხო პლანეტელიო და მას ეჭირა ხელში რაღაც მოწყობილობაო, საიდანაც მართული გამოდიოდა და შედიოდა ყურში მძღოლსო, რომელიც წინჯდაო. გამიკვირდაო, რომ სიჩქარეებს ეს ძღოლი არ თავდაო, მაშინ ავტომატიკა, ავტომატური კოლოფები არც იყო საბჭოთა კავშირში ჩვეულებრივ მანქანებზე და ეს მართავდა იმ ეს არსება იმ წინ მჯდომ ადამიანს და იმ მანქანის ნომერიც ვიცოდით მაგ პერიოდში, იყო მოკლევა დაწყებული ძალოვანი სტრუქტურების და საშუალებით, რადგანაც ეს კონტაქტორი იყო წაყვანილი 3-4 დღის განმავლობაში და 3-4 დღე ეძებდა მთელი რესპუბლიკა ამ ადამიანს და მას ვერ მივაკლიეთ ვერაფერს, მაგრამ ფაქტია, რომ როგორც ჩანს, უმეტესობა მათი არის ადამიანის მაგვარი და არ არის გამორიცხული მართლა რაღაცნაირად ჩვენთან. ხო, ერე ეს კიდე რა არის, ანუ სოციალიზირებულები იყო. ბევრი ადამიანი არსებობს, რომელიც არის რაღაცის თვითმხილველი და ნუ ამტკიცებს ამას, ესე გააზრებულა და თავიდან ბოლომდე, მაგრამ ზოგადად საზოგადოებაში არსებობს ეს აზრი, რომ ანუ უცხოპლანეტელები არ არსებობენ და მაინც ანუ კაცობრიობის უმეტეს ნაწილს არ ჯერა უცხოპლანეტელების და შენთვის აი ნუ რა გონია, რა არის ამის მიზეზი, რომ ადამიანებს რატო არ ჯერათ, რომ არსებობს სხვა სამყარო და არსებობენ სხვა პლანეტის წარმომადგენლები? ესე ძალიან ერთი ძალიან ძნელია დაიჯერო მითუმეტეს ადამიანებისთვის, რომლებიც საზოგადოებისთვის რომელსაც გაყოფილი აქვს ეს იდეალური სამყარო და მატერიალური სამყარო რამდენიმე ასწლეულის განმავლობაში და თან საზოგადოებას, რომელიც 70 წელი საერთოდ ურწმუნოდ იყო არაფრის, დაიჯეროს რაღაც თვალუხილავის ძნელია. ეს ერთი. მეორე ის, რომ ეს მოვლენები დორეთ მიმდინარეობს მთელი ისტორიის განმავლობაში და როგორც ჩანს, იმ არსებებსაც ესეთი აქტიური გამოსვლა კონტაქტზე არ უნდა და ძალიან ისე აკაიკო პატარა სიგნალებს, აკაიკო რაღაც დავინახავთ რაღაც მათ ზემოქმედებას.
ეს მოვლენები ზოგადად საუბრობს იმაზე, რომ რაღაცა არსებობს ჩვენზე უფრო მაღალ განვითარებული, მაღალი წესრიგის მქონე და უშუალოდ მორალურად უფრო მაღალ საფეხურზე მდგომი და ის პრინციპები, რომელიც ჩვენ გვაქვს, შეიძლება იყოს გადასახედი, ის ღირებულებები, რომელიც ჩვენ გვაქვს და თუნდაც ის განსხვავება და უშუალოდ სოციალური თუ განსხვავება რაღაც მენტალური იმედად მნიშვნელოვანი არ არის მათთვის, რადგან რომ ეს ყველაფერი ხდება ის, რომ დიდი განსხვავება ჩვენ შორის არ არის. ხშირად არის ხოლმე კითხვა, რომ რა ტიპის ადამიანებთან კავშირი. ძველად იყო მოსაზრება ბავშვებთან, ან დაუშვათ რაღა დაბალი წრის საზოგადოების წარმომადგენლებთან. მე აღმოჩნდა, რომ ყველასთან აქვს კავშირი, უბრალოდ რაც უფრო მაღალი რანგი აქვს დაუშვათ სოციალური ადამიანს, მით უფრო ცდილობს დამალოს ეს, რომ ვიღაცა არ შეხედოს სულად, თორე განურჩევნელად სოციალური წარმომავლობისა, განათლებისა და ასე შემდეგ. ფაქტია, რომ ვიღაცას ჯერა, ვიღაცას არ ჯერა, მაგრამ ყველაზე საინტერესო ის არის, უფრო სწორედ მნიშვნელოვანი, რომ ფაქტია, ყოველთვის ძალიან საინტერესოა საუბარი ამ თემაზე და დაუსრულებლად შეგვიძლია რომ ვისაუბროთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ესეთი საუბრისთვის. სხვათა შორის გამოკითხები ამბობს, რომ საქართველოში 70%-ზე მეც ჯერა უცხო პლანეტელების. ძალიან კარგი. ასე რომ ვერ ვიტყოდით, რომ უმრავლესობას არ ჯერა, ეხა რეკლამაზე უნდა გავიდეთ ძალიან სწრაფად, იმიტომ რომ რეკლამის შემდეგ უნდა დავბრუნდეთ 9 საათიანი გათამაშებით, იაქტიურეთ და იყავით პირველი. დროებით.